ხელობას არ უკუთვნას, იგი მარტივი პარტიის მიერ საკუთარი პასუხისმგებლობისგან გაწევა. რა შეიძლება ეს შეფასდეს სწორედ ეს მომენტი, როდესაც შეიძლება ჩვენი ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება, რომ ფუტისის გამომავალში წარმოაჩინოს აშელების საზოგადოება და ველაპარაკოთ იმას, რომ ეს არის უპირობო ყავსახა პოზიტიური გადაწყვეტილება, შეიძლება შეიცვალოს და ამაში მხოლოდ პოლიტიკური ნება იყოს ზოგიერთი პოლიტიკოსების ჩვენი გუნდების. ამიტომ საკუთარ ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც შეიძლება სახელმწიფო შეიძლება მიაყენოს დესტაბილიზაციის პროცესს და ამაზე პასუხისმგებლობის მიღების ჩვენ ხელისუფლება. როგორც არ უნდა არ მოწონდეს ჩვენი ოპოზიცია, ამ ეტაპზე პასუხისმგებლობა არის ყველა ჩვენზე და ჩვენ უნდა აღვიქვათ ეს პასუხისმგებლობა. მადლობა. მათ უნდა ესმოდეთ, რომ ქართული ხალხს აქვს დიდი მოტივაცია, რომ ეს პოლიტიკა არ არის უსასრულო. იმედი მაქვს, რომ მინიმალური კეთილგონიერება ეყოფა. მოგესალმებით, კოლეგები, მე წინა ჩემი პოზიციაზე ვიცი, რომ ფიქრობ, რომ ეს არის უმრავლესობის უკვე გამოხატული.